Ახალი მაგისტრალი, რომელიც სამცხე-ჯავახეთს დანარჩენ საქართველოსთან აკავშირებს, სათავეს თელეთში იღებს. 224 კილომეტრიანი გზის რეაბილიტაცია ორი წელი მიმდინარეობდა და მშენებლობაზე 209 მილიონი დოლარი დაიხარჯა. Რეგიონის პოლიტიკურ-ეკონომიკური განვითარების გარდა ახალი გზა რეგიონის როგორც ტურისტული პოტენციალის დასაც შეუწყობს ხელს. Ახალი გზის გახსნას დღეს შეერთებული შტატების ელჩიც დაესწრო, როგორ გაიარა პრეზიდენტმა ახალი გზა. Რაზე ესაუბრა ის მშენებლობაზე მომუშავე მუშებს და რა დატვირთვა აქვს რეგიონისთვის ახალ მაგისტრალს. ნახეთ ლელა ციკლაურის რეპორტაჟი. Ეს 224 კილომეტრიანი გზა სამცხე-ჯავახეთის რეგიონს დანარჩენ საქართველოსთან აკავშირებს. ამიტომაც მას ერთიანობის გზა უწოდეს. Ეს არ არის ჩვეულებრივი მნიშვნელობის მაგისტრალი, რომლითაც მხოლოდ კომფორტულად გადაადგილებაა შესაძლებელი. Ეს ისტორიული მნიშვნელობის გზა, რომელიც რეგიონს სოციალურ, ეკონომიკურ და პოლიტიკურ დატვირთვას აძლევს. Თავისუფლების გზა როკის გვირაბისა და ვაენაეგრუზინსკაია დაროგას წინააღმდეგ. ძველი რუსული სამხედრო გზები, რომლებიც ერთ მიზანს საქართველოს კოლონიზაციასა და დაშლას ემსახურებოდა, ახალი მესამე გზით იცვლება. Მაგისტრალს, რომელიც ამერიკის ხელისუფლების დახმარებით აშენდა, უკვე დაერქვა თავისუფლებისკენ მიმავალი გზა. Უფრო სწრაფად და კომფორტულად აღმოსავლეთ საქართველოდან თურქეთამდე სამცხე-ჯავახეთის გავლით გზა სათავეს თელეთიდან იღებს. ევროსტანდარტის მარშრუტი თურქეთის ახალ საზღვრამდე 224 კილომეტრია. 8 საათიანი გაუვალი გზა 2 საათსა და 30 წუთში იფარება. ბირფისი, წალკა, ფარავნის ტბა, ფოკის მონასტერი, საღამოს ტბა, ნინოწმინდა სომხეთის საზღვრის 23 კილომეტრიანი მონაკვეთი, ახალ ქალაქიდან თურქეთის საზღვრამდე 31 კილომეტრიანი მონაკვეთი და ხერთვისი ვარძიის 16 კილომეტრიანი ზონა. Ახალი მაგისტრალი 209 მილიონი დაჯდა. გზას ფონდი 1000 წლეულის გამოწვევა მილენიუმი და რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო ორი წლის განმავლობაში აშენებდნენ. Გაუვალი გზიდან ევროსტანდარტამდე, მარშრუტი, რომელსაც სტრატეგიულ პოლიტიკური მნიშვნელობა აქვს, დღეს პირველად პრეზიდენტმა გამოსცადა. Სააკაშვილი გზის გახსნაზე მეუღლესთან ერთად ავტომობილით თავად ჩავიდა. 223 კილომეტრი გზა დასრულებული. Მოდივარ სასომხეთის საზღვარზე, ნინოწმინდიდან, მე ახალ ქალაქიდან კარწახამდე, სადაც რკინიგზასაც ვაშენებ. Მე მინდა ვთქვა, რომ ეს იყო პირველი პროექტი, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ 1000 წლეულის გამოწვევის ფონდთან ერთად ამერიკელებთან და ეს იყო ჩემი თხოვნა პირადი, პირველი რაც მომაფიქრდა თავში და მე ფიქრობ არ შემცდარვა. Машин 2004 წლის გაზაფხულზე იყო რომ ჩვენ გვჭირდება გზა რომელიც შეერთებს თბილისსა და ახალქალაქს. თბილისსა და თურქეთის საზღვარს. Ამას ჰქონდა ძალიან დიდი ეკონომიკური მნიშვნელობა, მაგრამ ამას აქვს გადაუჭარბებელი ისტორიული პოლიტიკური მნიშვნელობა, საქართველოს სტრატეგიულ პოლიტიკური მნიშვნელობა. Და ეს არის მართლაც ისტორიული დღე და ისტორიული გზა. Ახალი გზის გახსნას ამერიკის ელჩი ჯონ ბასი და ოფიციალური დელეგაციის წევრები დაესწრნენ. სიცოცხლის გზა და სტრატეგიულ-პოლიტიკური მნიშვნელობის მქონე მარშრუტი. პრეზიდენტის განცხადებით ამ გზით ახალი საგზაო სატრანსპორტო ქსელი უნდა აშენდეს. Როგორც დღეს ახალი მაგისტრალის გახსნაზე ითქვა, თუ ერთმა დიდმა სახელმწიფომ საქართველოში მისი დანაწევრების ორი გზა აშენა, მეორე დიდი სახელმწიფო საქართველოს ახალი გაერთიანების გზის აშენებაში დაეხმარა. Ჩვენი მოქალაქეების უმეტესობა ამ მიმართულებით არასდროს არ ყოფილა. Და ამიტომ ეს რეგიონი არის შედარებით ნაკლებად ცნობილი დანარჩენ საქართველოსთვის. Მაგრამ ეს რეგიონი არის უმნიშვნელოვანესი რეგიონი ჩვენი და უნდა ვთქვა, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში, განსაკუთრებით საქართველოს დამოუკიდებლობის შემდეგ, პრაქტიკულად ის იყო მოწყვეტილი საქართველოდან, დანარჩენ საქართველოდან და უნდა ვთქვა, რომ საქართველოს მთავრობებმა მანამდე ბევრი გააკეთეს იმისათვის, რომ ეს რეგიონი ყოფილიყო ასევე გაუცხოებული და იგნორირებული. ყველაფერი შეტრიალდა 2004 წლის შემდეგ და ახლა ეს საერთოდ სხვა მიმართულებით და ძალიან ჩქარა და კარგად წავა ყველაფერი, თუმცა დღესაც ვიმეორებ, სიტუაცია ეგ არის ძალიან გაუმჯობესებული, ინტეგრაცია მიმდინარეობს ძალიან ძალი ჩქარი ტემპით და მათი ეკონომიკური განვითარება მიმდინარეობს ძალიან ჩქარი ტემპით. მე მინდა ამერიკის მთავრობას უთხრა თედი ჩვენი ხალხის სახელით გუწბელი მადლობა. ამერიკელებმა უფრო დიდ ხანს მოანდომეს ჩვენთან ერთად ამ გზას, ვიდრე ჩვეულებრივ ჩვენ აუშენებით, მაგრამ ძალიან გულდასმით აშენდა. ყოველი მეტრი შემოწმება ხდებოდა, ხარისხი შემოწმება, საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობის შემოწმება, რამაზე არ მათქმევებს ყვილს. Ეს არის საუკეთესო გზა ხარისხით, რომელიც აქამდე აშენებდა საქართველომ. Აი ეს არის სტანდარტი, რა უნდა იყოს ამის შემდეგ ყველა გზაში. ყველა გზა საქართველოში. ჩვენმა შეიძლებაც ისწავლეს. ამიტომ ეს არ იყო მხოლოდ ორი რეგიონის დაკავშირება,
და ცენტრის და რეგიონის და საზღვრის დაკავშირება ეს იყო ასევე დიდი სამშენებლო სკოლა ჩვენი მშენებლებისთვის. Amisatvis minda didi madloba utkhe qvelas. Thank you so much for what you've done. And I really appreciate it. Think this is a great day for Georgia. დღეს საქართველოსთვის მართლაც მნიშვნელოვანი დღეა, ვინაიდან ამ გზის დასრულება ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ქვეყნისთვის. ამით ახალი ეტაპი იწყება სამცხე-ჯავახეთის და ქვემო ქართლის რეგიონის ცხოვრებაში. ამ რეგიონების მოსახლეობას ექნება საშუალება საკუთარი პროდუქცია თბილისში ჩამოიტანოს, რაც ეკონომიკის განვითარებას ძალიან მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს. ასევე გაჩნდება შესაძლებლობა თურქეთიდან მომავალმა ავტომობილებმა ამ გზით საქართველოს გავლით ისარგებლონ. ეს პროექტი კარგი მაგალითია საქართველო-ამერიკის ურთიერთობის. ეს არის გზა, რომელიც საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ისტორიულ ძეგლებამდეც მიდის. ტურისტული მარშრუტი, რომელიც აქამდე ჩიხში იყო მოქცეული, ახლა მსოფლიოსთვის ხელმისაწვდომი ხდება. ბირთვისის ციხესიმაგრე, წალკის წყალსაცავის თევზსაჭერი ზონა, ფარავნის წმინდა ტბაზე გაშენებული ფოკის მონასტერი, ადგილი სადაც წმინდა ნინო პირველად გაჩერდა, საღამოს ტბა, მსოფლიოს უნიკალური ძეგლი, ვარძიის ციხე-ქალაქი და ხერთვისის ციხესიმაგრე. 224 კილომეტრიანი მაგისტრალი ახლა უკვე ტურისტებისთვისაც მიმზიდველი ხდება. Ეს გზა ორ საზღვარს აკავშირებს საქართველოსას, ორ საზღვრამდე მიყვარდ, ეს არის სასომხეთი და თურქეთი. ასევე მინდა გითხრათ, რომ რეალურია ეს, რომ 8 საათის მაგრამ რომელიც ჭირდებოდა ახალ ქალაქში ჩასასვლელად, დღეს 2 საათი და 10 წუთი საკმარისია. და მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი კიდე ის არის, რომ უამრავი ლამაზი ადგილი, რომელიც ჩვენთვის პირადად ჩემს უცნობი იყო, დღეს უამრავი თბილისელისთვის, უამრავი საქართველოს მოქალაქეს იქნება მისაწვდომი გამომდინარე იქიდან, რომ უპრობლემოდ ამ გზის გასწვრივ მოძრაობენ. ასევე მინდა გითხრათ, რომ ზუსტად ამ პროექტზე 3000 კაცზე მეტი დასაქმდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. და მინდა გითხრათ, რომ რაც სასიამოვნოა, 200000 ხედაერგო ამ გზის გასწვრივ. სამცხე-ჯავახეთისა და ქვემო ქართლის ცხოვრებაში ახალი ეტაპი დაიწყო, რომელიც ორ რეგიონს ცენტრთან დაახლოვებს და ეკონომიკურ ურთიერთობებსაც შეუწყობს ხელს. გზის გახსნაზე მისული ადგილობრივები სწორედ ურთიერთობების გაღრმავებაზე საუბრობდნენ. Было заасфальтировано и вообще что Халкში ძალიან ბევრი გზა გააკეთეს. Мадлобели ვართ ამისთვის. 3 საათი ვიდექით მზის ქვეშ, რომ პრეზიდენტ შეხვედროდი და მადლობა პირადად გვეთქვა. ადრე 15-16 საათი ჭირდებოდა თბილისში ჩასვლას. ეხლა 2 საათში დედაქალაქში ხარ. ასეთი რამ ადრე წარმოუდგენელი იყო. დიდი მადლობა მინდა უთხრა პრეზიდენტს. ეს გზა მთელ საქართველოს ერთ ოჯახად აქცევს. ძალიან ბედნიერები ვართ, რომ დღეს პრეზიდენტი ჩვენთან ჩამოდის და ფიქრობთ, რომ კარგია, რადგან ახალქალაქი არენიჭება ისეთ ყურადღება როგორც სხვა ქალაქებს და კაია. ახალქალაქის მოსახლეობას ეს გზა სიცოცხლეს ანიჭებს. ამ გზის დაგებით ჩვენ აზერბაიჯანს, სომხეთს და თურქეთს დაუკავშირდებით. მოსახლეობა, რომელიც აქ ცხოვრობს, საკუთარ პროდუქტს გაიტანენ და თავადაც გაყიდიან. ამ გზის მშენებლობაზე 3600-ზე მეტი ადამიანი იყო დასაქმებული. აშენდა 15 ხიდი და დაირგო 200000-ზე მეტი ხე. გაუვალი გზა ევროსტანდარტამდე, თურქეთის ახალ საზღვრამდე გზა გახსნილია.